აი ხალხო, ახლა ერთი საქმითა ვარ, ისა რა ქვია, გარშემოცული და რო არა ვთქვა ხო, ეშება, აი დღეს ამოვკვდი ახალი და რატომ მოკვდე ახალგაზრდა მოწიფული სიცოცხლით ასე გატრენდილი ქალი ხო, ცხადია. ყავაც მაქვს უშაქრო, გაჯვიდა შაქარი და სვიდანიაში გავუშვი. ვსიო, მე მაგით მყიდველი აღარა ვარ. ახლა მოვრჩეთ ღლაბუძს და გადავიდეთ ძალიან სერიოზულ საქმეზე. დებო და ძმებო, თქვენთან მოვედი ერთი კითხვით, შეიძლება ორით, მაგრამ რა ვიცი, ერთით გეყოფათ მე მგონი. ღამის 11, 12, 1, 2, 3-მდე რო ქუჩებში გაქვთ ვარხალალა. თქვენ როგორ გონიათ, მოსახლეობას არ ეძინება, დაღლილები არა ვართ, ოჯახები არა გვყავს, ბალღები არა გვყავს. მე არ ვიცი ახლა ძმაო, თქვენ ეტყობა ისეთი სამსახურები გაქვთ, რომ ფეხი ფეხზე გაქვთ გადადებული და მაჭოთითებს ატკაცუნებთ, რომ აქ ეს აქენით, ის აქენით. არ ვიცი ძმაო, მე ვერ გეტყვით ვერაფერს, თქვენი სამსახურის და ცხოვრების ამბები არც მაინტერესებს, არც ვიცი და არ დამაინტერესდება. მარა ვერ გავიგე არ იღლებით, დაშვენება არ გინდათ. ისე რომ თქვენ სულ არ მაინტერესებს თქვენ რა გინდათ, მაგრამ თქვენ არ რატომ გონიათ რომ ჩვენ დასვენება არ გვინდა? ჩემამდე არ დადით. მთელი ღამე ხალხო ვარხალალა, ვარხალალა, კაცი, კუცი. ხო, მერე სიტყვების კორიანტელი. არც აქ გამიგია ცხოვრებაში. ერთმანეთს გამაგებინოს. საიდან იქონებთ ხალხო? მე ეგეთი არაფერი გამიგია. ვიღაცამ იმ დღესა გაიარა რომ იმისა ძვლებსაო ძვლების გინება მე აღარ გამიგია, საიდან იგონებთ გაფიცებთ მამიდაშვილებს. ეგეთი არაფერი გამიგია, მაგრამ რა გაქვთ მეტი საქმე ხო? ძმაო, თქვენ არ ფეხ-ფეხზე გაქვთ გადადებული და შეხორცდით უკვე ჯდომით. დღეს სახლში ხართ, ღამე გარეთა ხართ ჰაერზე. რო არ იქ აგრილდა ჰაერზე და მიდი მზე სუმზირა, იქანა გავსაყრეთ, იქა ლუდები, იქა ისა, იქა ისა. ხელს ხო არ გიშლით, აქა ვინც არ ცხოვრობთ და გვეძინება. იქნება ხელს გიშლით და წავიდეთ ქვეყნიდან, ხო? ხალხო, მთელი დღე, ხო? არცა ხელი მიჩერდება, არცა ფეხი, არცა ენა, არცა თავი, არცა ხელი, არცა თირკმელი, არცა ნაღველა. ხო? თვალის გუგები ხო? აჰა, გადმოვარდნაზე მაქვს. რო მოვდივარ ახლა ღამის უფლება არა მაქვს დავიძინო. მე დავკეტე. ყველა ფანჯარა დავკეტე და ყვათი მომდიოდა ოფლი, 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 ოფლი. შევიდგი მერე ვედრა, რომ რატო დავსვარო თეთრეული ხო? არ ვიცი, ძმა, დაგვაძინეთ ძმებო. დაგვაძინეთ. რატო არა ვართ რა ევროპა, რო ცხვრის მერე ხო ბუზმაც არ გაიფრინოს. ჰაერში და თუ გაიფრინეს, ბოდიში მოიხადოს. ხალხო, ჩვენ არ გვინდა რომ ცივილიზებული ქვეყანა ვართ, ტო. ბატონო? ხო? რომელ ცივილურ ქვეყანაში გინახავთ ახლა გაფიცებთ მამიდაშვილებს ასე ღამის 2-3 საათამდე ვარხალალა. სად გინახავთ? მე არ მინახავს ძმაო. საბერძნეთში ვიყავი, თქვენ არ ვიცი, იცი თუ არა, რა ვიყავი მე საბერძნეთში, მაგარი ქვეყანაა. მომწონს, კაი ქვეყანაა რა. განვითარებული. ხო, რაღაც არ მომწონს, მაგრამ ბევრი რამე მომწონს. არ ვიცი ძმაო. 2 საათზე ვიღაცამ აიჩათო, რა ქვია, ბალახსა რო კრეჭენ, გაზონი, გაზონი. და გადმოცვიდა ბერძნებს თვალები, რომ რას ქვია 2 საათზე დასვენების საათია და ვინ გვაწუხებს და გამოარჩევინეს. და აქ ხო თავზე გვაზიხართ მოსახლეობას რა, არ ვიცი, ძმა, დაგვაჩექით, მაგრამ დღე, დაგვაძინეთ ღამე. არ ვიცი რა, არ ვიცი. ისეთი განერვიულებული ვარ, ამ თმა დავიგრიჭო. ους..